გამარჯობა, მე ნათია კობერიძე ვარ და ვთ საქართველოს გუნდთან ერთად პოლონეთის საზოგადოებრივი ტელევიზიის საერთაშორისო სამაუწყებლო ცენტრიდან მოგესალმებით. ევროკავშირის სამხრეთ კავკასიაში საცალთვალო კამერები რუსების ხელში და ციფრული რეპრესიების სხვა ფორმები. გიამბობთ ვარშავის სტუდიიდან. ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი სამხრეთ კავკასიაში შუა დერეფნის საკითხებზე მაღალი დონის დიპლომატიურ ტურნეს მართავს, თუმცა საქართველოში არ ჩამოდის. ევროკომისიის პრეზიდენტის მიზანია სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ისტორიული სამშვიდობო შეთანხმების განმტკიცება და რეგიონში, რომელიც ტრადიციულად რუსეთის ორბიტად მიიჩნეოდა, ევროპული გავლენის დამკვიდრება. ბაქოში ვიზიტისას ფონ დერ ლაიენი გეგმავს გაზარდოს ენერგეტიკული პარტნიორობის ფარგლები და გრძელვადიანად გაამყაროს სტრატეგიული შუა დერეფნის პერსპექტივა, როგორც რუსეთის გავლით ტვირთების ტრანსპორტირების ალტერნატივა. ფონ დერ ლაიენი ხვალ მარტა კოსთან ერთად ერევანში ჩავა და რუსეთის ზეწოლისგან სომხეთის დაცვის კონკრეტულ გეგმას ჩაიტანს. კამერები თბილისის ქუჩებში მონაცემებს პირდაპირ რუსულ უშიშროებას აწვდიან. გერმანული არასამთავრობო ორგანიზაცია Algorithm Watch-ის გამოძიებაში ნათქვამია, რომ სათვალთვალო სისტემა, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლების დროს დამონტაჟდა, რუსული კომპანია Papillon AOS შექმნილია. აქ მთავარი ისაა, რომ ეს კომპანია საჭიროების შემთხვევაში ვალდებულია მონაცემები რუსულ სპეცსამსახურებს გადასცემს. Papillon AOS სანქცირებულია ASH-ს, შვეიცარიის, იაპონიის და უკრაინის მიერ. ხელშეკრულების მიხედვით, აქამდე ქართველი ოპერატორების მომზადებას უშუალოდ რუსის სპეციალისტები უზრუნველყოფდნენ. რუსული ტექნოლოგია ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით აკეთებს ცუდი განათების, ნაწილობრივ დაფარული სახისა და დიდი ხალხმრავლობის პირობებშიც კი სახის იდენტიფიცირებას. რუსულ სისტემას წვდომა აქვს საქართველოს საჯარო სამსახურების მონაცემებზე და რეალურ დროში ადარებს გადაღებულ სახეებს, სამოქალაქო რეესტრის ფოტობაზას და სოციალური ქსელის ფოტოებს. საქართველოს კრიტიკული ინფრასტრუქტურის რუსულ ტექნოლოგიაზე დამოკიდებულება და რეპრესიულ ინსტრუმენტად გამოყენება შემაშფოთებელია, წერს გერმანული არასამთავრობო ორგანიზაცია Algorithm Watch-ი. როგორც აღმოჩნდა, მე არ ვიცი ხა დადასტურებულად ვერ ვიტყვი, მაგრამ რა ინფორმაციებსაც ვეცნობი, როგორც აღმოჩნდა, ეს ინფორმაციები ხელმისაწვდომია მათ შორის ჩვენი ჩრდილოელი მეზობლისთვისაც. ანუ ხელმისაწვდომია, ამას ხა მე ვერ ვიტყვი მტკიცებით ფორმაში, მაგრამ ხელმისაწვდომია ფაქტია იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს აინტერესებს. ჩვენ უნდა გვავიწყდება, რომ სულ რაღაც რამდენიმე წლის წინ აღმოჩნდა 10,000-ობით სატელეფონო საუბრის კანონური ჩანაწერი, რომელიც მოიპოვებოდა სხვადასხვა ადამიანების სატელეფონო საუბრებით და ეს ჩანაწერები ხელმისაწვდომი აღმოჩნდა ფართო მასებისთვის. მათ შორის თუ ოკუპანტ ქვეყანას სჭირდება ეს ინფორმაცია მოიპოვოს, მისთვის იოლად ხელმისაწვდომია. წვდომა აქვს, ანუ ნებისმიერი ადამიანის კონტროლის საშუალება შეუძლიათ. სკროლვა სკრინვის სააგენტო, როგორც მთავრობის ახალ უწყებას საზოგადოებამ უწოდა, აგრძელებს ციფრული რეპრესიების გზით მოქალაქეთა ასე ვთქვათ გაკულტურებას, სინამდვილეში კი ხელისუფლების ლანძღვის შეზღუდვას. როგორც ჩანს, ხელისუფლება წყევლითაც წუხდება, ამიტომ აქტივისტი თამუნა გიორგაძე მორიგ ჯერზე დააჯარიმეს. რა მიზანი აქვს სკროლვა სკრინვით წარმოებულ დევნას საქართველოში? თიკო ერაძე გიამბობთ თბილისიდან. სკროლვა სკრინვის სააგენტო, როგორც მას მოქალაქეები უწოდებენ, უკვე აქტიურად შეუდგა მუშაობას და არაერთი ადამიანი არის დაჯარიმებული სოციალურ ქსელში დაწერილი საჯარო პოსტისა თუ კომენტარის გამო. მაგალითად, მხოლოდ გუშინ 30 ივნისს თბილისის საქალაქო სასამართლოში ამ სამმართველოს მიერ წარდგენილი 7 საქმე განიხილეს და თითქმის ასე არის ყოველდღიურად. აღსანიშნავია ისიც, რომ ამ სამმართველოს მუშაობა არ მიემართება მხოლოდ შეურაცხმყოფელი მყოფელი სიტყვების შემცველ კომენტარებს. მაგალითად, იყო ერთი ასეთი შემთხვევაც, როცა მოქალაქე დააჯარიმეს წყევლის გამო. თამუნა გიორგაძე ჩვენთან საუბარში ყვება, რომ მისი პოსტი არ შეიცავდა არანაირ შეურაცხმყოფელ სიტყვას და ეს იყო უბრალოდ წყევლა მისი მხრიდან, თუმცა ოქმში, რომელიც მას გამოუწერეს, წერია, რომ მის წინააღმდეგ საქმის წარმოება დაიწყო ბიძინა ივანიშვილის შეურაცხყოფის გამო. ეს არ არის პირველი შემთხვევა, რომ რეპრესიული კანონები თამუნა
გიორგაძის წინააღმდეგ მოქმედებს. ის სამჯერ იყო უკვე დაპატიმრებული აქციაზე დგომის გამო, მათ შორის ტროტუარზე დგომის გამო და ეს არის კიდევ ერთი შემთხვევა, როდესაც ის დააჯარიმეს სოციალურ ქსელში გამოთქმული აზრის გამო. ძალიან საინტერესო кейსები არის ამ მიმართულებით. მაგალითად იყო ერთი ესეთი შემთხვევა, როდესაც მოქალაქე დააჯარიმეს კომენტარის გამო, რომელსაც არ ყავდა ადრესატი და სასამართლოს ხდომაზე შინაგან საქმეთა იურისტმა ეს თავად თქვა, რომ კომენტარი, რის გამოც კონკრეტული მოქალაქის წინააღმდეგ საქმის წარმოება იყო დაწყებული, ამ კომენტარს არ ყავდა ადრესატი, თუმცა ეს ადამიანი ამ კომენტარის გამო მაინც დააჯარიმეს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა როგორ აფასებს ჯარიმას აქტივისტი და მოქალაქე თამუნო გიორგაძე. 11 ივნისს დავწერე ეს წყევლის პოსტი. ორშაბათს ჩატარდა პროცესი. ჩემი დამცველი იყო ანა გახოკიძე, რომელიც უხსნიდა მოსამართლეს, რომ ეს იყო სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება, ეს იყო ჩემი მოსაზრება თავისუფალ სოციალურ ქსელში დაწერილი, მაგრამ როგორც წესი არაფერს არ აქვს იქ მნიშვნელობა, რას როგორ გიცავს დამცველი და რა ხდება და რა ხარდამნაშავე თუ არა, 3000 ლარით დავჯარიმდი. მე უფრო პატიმრობას ველოდებოდი, რადგანაც დაყადაღებული ვარ. ყავ მისული გამზადებული, რომ იზოლატორში გადავიდოდი და ეს იქნებოდა რიგით მეოთხე პატიმრობა ჩემთვის. იურისტები ამბობენ, რომ ამ სამმართველოს საქმიანობა რეპრესიული კანონების ერთობლიობის ერთ-ერთი რგოლი არის და ის წინააღმდეგობაში მოდის სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებასთან. ისინი ამბობენ, რომ პოლიტიკური აზრი ყველაზე მეტად უფრო უნდა იყოს დაცული გამოხატვის თავისუფლებით და ქართული ოცნება ამ სამმართველოს მუშაობით სწორედ პოლიტიკური აზრის შეზღუდვას ცდილობს. რასაც საქართველოში ვხედავთ, სინამდვილეში მთელი ეს სამმართველო და მისი აქტივობა მიმართული არის არა ზოგადად უხამსობის წინააღმდეგ, არამედ პოლიტიკური გამოხატვის წინააღმდეგ და ჩვენ ის უნდა გვესმოდეს, რომ მავანთ ვინცაც ძალაუფლება აქვს და ეს არ არის მაინდა-მაინც აუცილებელი იყოს ხელისუფლება საჯარო პირებს გაცილებით მეტი თმენა მოეთხოვებათ საზოგადოებისგან, იმიტომ რომ ეს საჯარო პირები გავლენას ახდენენ ამ ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებას. ადამიანებს არ უნდა ქონდეთ მხოლოდ კარგი რაღაცების ფიქრისა და კარგი რაღაცების თქმის შესაძლებლობა, მათ უნდა ქონდეთ კრიტიკის შესაძლებლობა, მათ შორის ზოგიერთ შემთხვევაში ამ კრიტიკაში შეიძლება მიიღოს ძალიან მწვავე, აღმაშფოთებელი ფორმებიც კი. ამ სამმართველოს ფუნქცია არის არა საზოგადოების აღზრდა და მათი გაკულტურება, იმიტომ რომ ეს არ მიიღწევა რეპრესიებით, არამედ მას ფუნქცია არის ხელისუფლებისადმი მიმართული კრიტიკის, ხელისუფლებისადმი მიმართული მწვავე რეაქციების შეზღუდვა. თავად ქართული ოცნების წარმომადგენლები ამ სამმართველოს მუშაობას დადებითად აფასებენ და ამბობენ, რომ მისი ამოქმედების შემდეგ მოქალაქეები ნაკლებად იყენებენ შეურაცხმყოფელ რიტორიკას სოციალურ ქსელებში. ქართული ოცნების ხელისუფლება მოქალაქეებს ორი მუხლით ედავება ხოლმე ამ შემთხვევაში. ერთი არის პოლიტიკური თანამდებობის პირის ან საჯარო მოხელის შეურაცხყოფა და მეორე არის წვრილმანი ხულიგნობა, საჯარო სივრცეში ლანძღვა გინება. ჯამში ეს ორივე მუხლი 1500-დან 6000 ლარამდე ჯარიმას ითვალისწინებს და ასევე გათვალისწინებული არის 45 დღემდე პატიმრობა, ხოლო დანაშაულის განმეორების შემთხვევაში ჯარიმების რაოდენობაც იზრდება და ასევე იზრდება შესაძლო პატიმრობის ვადაც და შესაძლო არის განმეორებითი დარღვევის შემთხვევაში ადამიანს სოციალურ ქსელში დაწერილი კომენტარის ან პოსტის გამო 60 დღემდე პატიმრობაც კი შეუფარდონ. ოკუპაცია, საქართველოს ევროპული მომავალი და დასავლეთის პასუხი ქართული ოცნების პოლიტიკაზე. ამ თემებზე ვიტ საქართველო ნიუსი საქართველოს მეხუთე პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს პარიზში შეხვდა. პრეზიდენტი ჩვენთან ინტერვიუში აღნიშნავს, რომ საერთაშორისო პარტნიორები დღეს მკაფიოდ განასხვავებენ ქართულ ხალხს და ხელისუფლებას და მხარდაჭერას სწორედ ქართულ საზოგადოებას უცხადებენ. როგორ უნდა უპასუხოს საქართველომ როგორც რუსულ ოკუპაციას, ისე შიდა პოლიტიკურ გამოწვევებს, ნახეთ სოფიო ნასვლიშვილის ინტერვიუში. ძალიან მწვავე თემას მინდა შევეხო, ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები, ოკუპირებულ ცხინვალში ახლა დანიშნეს რუსეთის მოქალაქე ლიდერად და ძალიან ხშირად კრემლში საუბრობენ ორი ოსეთის გაერთიანებაზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ახლა ამის საფრთხე, რამდენად რეალურია ეს? მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან რეალური არის, აქეთკენ მიდის უკვე რამდენი ხანია და ეს არის ესეთი ნაბიჯები, რომელიც თანმიმდევრობით დგამს რუსეთი და ამ ოკუპირებულ ტერიტორიებში აფხაზეთში ვერ აკეთებენ, იმიტომ აფხაზეთში სხვა ტიპის საზოგადოება არის მაინც, რომელიც რაღაც წინააღმდეგობას უწევს ამას და
რეალურად ცხინვალის რეგიონში უკვე არავინ აღარ არის. არის ის საზოგადოება, რომელიც ემსახურება სამხედრო ბაზას და გარკვეულად ეს უკვე აღარ არის ისეთი აქტიური საზოგადოება, რომელსაც შეუძლია გამოხატოს რამე წინააღმდეგობა. მაგრამ ეს მიმდინარეობს ამდენი წებია, ამიტომ მე ვთქვათ, რომ ამ ბოლო რაღაც ნაბიჯებში ისეთ ვერაფერს ვერ ვხედავ, მე ვხედავ, რომ რუსეთმა გადაწყვიტა ეს ოკუპაცია, ანექსია და ეს დამთავრდება მხოლოდ როცა დამთავრდება რუსეთი და მისი იმპერიალიზმი, რასაც უყურებთ ყირიმში, ის მოხდება ჩვენ ოკუპირებულ რეგიონებში და დღეს რასაც ვუყურებდი, მე ვიყავი ძალიან ბედნიერი ეს კოლონები რუსების მანქანების, რომელიც გადიან, მე მგონი არა მხოლოდ მე, მთელი საქართველო, რომელიც რამეზე ფიქრობს და რამესი იმედი აქვს, ყველა იყო ამ დღეში, რომ აი ჩვენთანაც დავინახოთ ეს ტენდენციები და ეს კოლონები გასული. ქართული ოცნების ლიდერები ხშირად ამბობენ, რომ ევროპას საქართველოსთვის უნდოდა ომის დაწყება, ხოლო რუსეთთან თავშეკავებული პოლიტიკა ამ ომს თავიდან გვარიდებდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რას ემსახურება ეს ნარატივი, რა შეიძლება ეს ნიშნავდეს და რას ეტყოდით იმ ადამიანებს, თუ კი ესეთები არსებობენ და ამის ჯერათ? ამ ადამიანებს ვეტყოდი, რომ ეს არის პირდაპირი რუსული პროპაგანდა, რომელიც მხოლოდ ჩვენთან კი არა, გავრცელდა ყველგან. რუმინეთში, და როცა უყურებთ რა ხდება მოლდავეთში, რა ხდება სომხეთში, ხო ფაქტი არის, რომ ამ ქვეყნებმა შეძლეს, რომ ევროპისკენ გააგრძელონ თავიანთი ინტეგრაციის გზა და არანაირი ომი იქ არ დაწყებულა, როცა ისე რომ ვთქვა, თუ იყო რამე ინტერესი, რომელიც არ იყო დასავლეთის ევროპელების, რომ მეორე ფრონტი ან ამერიკელების პირველ რიგში სტრატეგიულად თუ სადმე იყო საინტერესო, მოლდოვა იქნებოდა ყველაზე საინტერესო ასეთი ადგილი. იქ არ მომხდარა და იქ არ ყოფილა არანაირი ასეთი სვლა და ამიტომ ეს არის რაღაც მითები, მაგრამ ეს არის ის ძალიან კარგად მოფიქრებული იმ ძველი სამსახურების, რომელიც მუშაობენ ამაზე დიდი ხანია, ძალიან კარგად მოფიქრებული რუსეთის პროპაგანდა, რომელმაც იქონია რაღაცა შედეგი მაინც, იმიტომ რაც უფრო პროპაგანდის გობელსი ამბობდა, მე მგონი ამას, რომ პროპაგანდის თვისება არის ის, რომ რაც უფრო დაუჯერებელია, რაც უფრო აბსურდული ჩანს და თუ ბევრჯერ გაიმეორე, ბოლოს და ბოლოს ვიღაცა დაიჯერებს და ბევრი დაიჯერებს. ეს არის ის, რაც მოგვივიდა ჩვენ, რომელიც არის სრულიად წარმოუდგენელი ქვეყანა, რომელიც მას განიცადა რუსეთის ოკუპაცია დაწყებული 1801 წლიდან და რამდენჯერ აგრესია და რამდენჯერ მისი დაპყრობა და ოკუპაცია ჯერ მთლიანად ქვეყნის მერე ოკუპირებული ტერიტორიების ის ქვეყანა თუ იჯერებს, რომ რუსეთს არ უნდა ომი და არის მშვიდობიანი და ამ დროს ჩვენი ევროპელი პარტნიორები, რომელიც ამდენი ხანია გვეხმარებოდნენ იმის აშენებაში, რაც არის დღევანდელი საქართველოს ინსტიტუტები, ჯანდაცვა, განათლება, ვინმე ამას თუ იჯერებს? ძალიან ხშირად საუბრობთ დასავლეთის მხრიდან უფრო მკაცრი ნაბიჯების საჭიროებაზე. როგორ ფიქრობთ, რა ნაბიჯები შეიძლება გადადგას დასავლეთმა და რა გგონიათ ახლა, როდესაც უნგრეთი აღარ არის ხელის შემშლელი ფაქტორი, შეიძლება თუ არა უფრო მკაცრი ნაბიჯების, თქვათ, სანქციების დაწესების საკითხი ისევ გახდეს აქტუალური? მე ვამბობ ყოველთვის, რომ ველი უფრო მეტ მხარდაჭერას საზოგადოების და საქართველოსი. რაც ეხება დასჯას იმ პირების, რომლებიც არიან პასუხისგებელი იმ სიტუაციაზე, რომელიც დღეს არსებობს საქართველოში, ეს იმ ქვეყნების და ჩვენი პარტნიორების ხელში არის. ძალიან კარგად იციან, რა შეუძლიათ, რა შეიძლება გაკეთდეს, რა უნდა გაკეთდეს და რითი ექნება ამ ყველაფერს ეფექტი. არ ჭირდებათ არც ჩემი ნათქვამი, არც არავის სხვისი. ეს არის მათი პოლიტიკის ნაწილი და ერთნაირად ეს უნდა გავრცელდეს არა მხოლოდ ამ ქვეყანაში, საქართველოში, იმ ადამიანებზე, რომელიც არიან პასუხისგებელი, ვთქვათ, მოსამართლეები და სხვები, რომლებიც არიან შემსრულებლები ამ პოლიტიკის, არამედ რუსეთზედაც. თუ რუსეთზე არის სანქციები უკრაინის გამო, ასევე უნდა იყოს სანქციები იმის გამო, რომ საქართველო დაიპყრო ირიბად სხვა ფორმით და ამისი არ დანახვა
არის ძალიან დიდი დანაშაული. მოლდოვის რესპუბლიკა, რომელიც საბჭოთა ოკუპაციის შედეგად 1940 წელს შეიქმნა, ეროვნული მეხსიერების დღეს სწორედ სტალინური რეპრესიებით აღნიშნავს. ეროვნული მეხსიერების კონგრესზე კიშინიოვში შეიკრიბნენ რეპრესიების მსხვერპლთა შთამომავლები და რეპრესიებს გადარჩენილები. განგებ-მოწყობილი შიმშილის და გადასახლებების ასობით ათასი ადამიანის ისტორია არ უნდა დაიკარგოს. ნახეთ ჩვენი მოლდოველი კოლეგას ევგენია აპოსტოს რეპორტაჟი კიშინიოვიდან. 1940 წლის ბესარაბიის საბჭოთა ოკუპაციას თან ახლდა დეპორტაციები, შიმშილი და ათასობით დანგრეული ცხოვრება. მათ შორის ვისი ცხოვრებაც დეპორტაციამ სამუდამოდ შეცვალა იყო ნიკოლაი მორარი, რომელიც ოჯახის გადასახლების შემდეგ 1941 წელს ციმბირში დაიბადა. ნიკოლას ბაბუამ, სოფელ ტრინკას ყოფილმა მერმა გადასახლების ადგილს ვერასოდეს მიაღწია. ის გზაში გარდაიცვალა. ბაბუა სოფელ ტრინკადან იყო. იქიდან ორი ოჯახი გადაასახლეს. ჩემი ბაბუა, რადგან მერი იყო და კიდევ ერთი ოჯახი, რომელიც ითვლებოდა, რომ იყო მდიდარი. ყველანი მოულოდნელად შეარაღებულმა ჯარისკაცებმა გააღვიძეს. მშობლები შეშინდნენ და ბავშვებიც. ჩემი ბაბუის ოჯახში 9 ბავშვი იყო. ეს საშინელება იყო. ბავშვები ტიროდნენ. მარგარეტას პინუჩემირტანსაც მსგავსი მოგონებები აქვს. დეპორტაციის დროს ის მხოლოდ 7 წლის იყო. 10 წლეულების შემდეგ ციმბირში მოგზაურობას მარგარეტა უმცირეს დეტალებამდე იხსენებს. 3 კვირა გადატვირთულ სატვირთო ვაგონში წყლის, საკვების და სახლში დაბრუნების იმედის გარეშე. ეს საშინელება იყო. მატარებლის ვაგონები ჩვენთვის ბორბლებიან ციხედ იქცა. სიცხე, შიმშილი, სივიწროვე და უწყლობა. ეს აუტანელი იყო. 3 კვირის განმავლობაში გვაწამებდნენ. საბოლოოდ კურგანის მხარეში ციმბირის კარიბჭესთან წაგვიყვანეს და იქ საკვების და ყველაფრის გარეშე დაგტოვეს. მეორე დღეს კი სამუშაოზე გაგვრეკეს. დეპორტირებული ადამიანების ტრაგედია ამით არ დასრულებულა. ბესარაბია 1946-47 წლებში საბჭოთა კავშირის მიერ ორგანიზებულმა შიმშილმა მოიცვა. გადარჩენისთვის ადამიანები ყველაფერს ჭამდნენ, რასაც კი პოულობდნენ. მამა ჩემი დააპატიმრეს, როდესაც დედაჩემს 2 შვილი ჰყავდა, ჩემი უფროსი ძმები. მათ ერთმანეთში გაიყვეს საფრთხელებელი და ქვაბი. ერთი საფრთხელებელს ხეჭავდა, მეორე კი ქვაბს ლოკავდა. ჩემს ბაბუას, რომელიც პირველი მსოფლიო ომის ვეტერანი იყო და გარკვეული პრივილეგიები ჰქონდა, ცოტაოდენი მარცვლეული შემორჩა და ამის წყალობით შიმშილით სიკვდილს გადაურჩით. ეს ისტორიები ამოვლენების უკანასკნელ მოწმეებთან ერთად რომ არ დაიკარგოს, კიშინიოვში მეორე ეროვნული მეხსიერების კონგრესი გაიმართა. აქ შეიკრიბნენ ყოფილი დეპორტირებულები, მათი შთამომავლები, ისტორიკოსები, მკვლევრები და მთავრობის წარმომადგენლები. 28 ივნისის თარიღი შემთხვევით არ შეირჩა. ეს არის მოლდოვაში ყველა რეპრესიის საწყისი წერტილი, როდესაც კულმინაციას მიაღწია შიმშილმა, მასობრივმა დეპორტაციამ და იმ კრიმინალური საბჭოთა რეჟიმის მიერ ჩადენილმა მკვლელობებმა. 1940 წლის 28 ივნისი საბჭოთა ოკუპაციის დღეა. დღე, რომელმაც რუმინელ ხალხსა და ევროპულ ცივილიზაციას მოგწყვიტა. ეს არის წელი, როდესაც ჩვენ ჩამოგვართვეს ჩვენი იდენტობა და ისეთი სისასტიკეს მსხვერპლი გავხდით, რომელთა წარმოდგენაც კი არ შეგვიძლია. 1940 წლის 28 ივნისი საბჭოთა ოკუპაციის დღეა, დღე, რომელმაც რუმინელი ხალხისა და ევროპულ ცივილიზაციას მოგწყვიტა. ეს არის წელი, როდესაც ჩვენ ჩამოგვართვეს ჩვენი იდენტობა და ისეთი სისასტიკის მსხვერპლი გავხდით, რომელთა წარმოდგენაც კი არ შეგვეძლო. საბჭოთა მოლდოვაში ორგანიზებულმა შიმშილმა დაახლოებით 400,000 ადამიანი იმსხვერპლა. სტალინური რეპრესიების და გადასახლებულთა რიცხვი კი 120,000-მდეა. მოლდოვის პარლამენტში წარდგენილია კანონპროექტი, რომელიც ორგანიზებული შიმშილობისა და სტალინის დეპორტაციების უარყოფისთვის სასჯელს ითვალისწინებს. დღეს ამით ვასრულებთ. დაელოდეთ პოლონეთის საზოგადოებრივი ტელევიზიის ქართულ პროგრამას ვარშავიდან ყოველდღე შაბათ-კვირის გარდა. გვჯერა, რომ ევროკავშირი საქართველოს მომავალია. ნახვამდის.